Pehla Vimplovi Costa was Hamet Namasta, Sheves Debi, Lagidzis, Clebis, Tanam Shomot, Gadavik, Sedam, Moem Sahuro, Clientes. I would say Shokur Kamu, Magami, Medimox, Gargat Kamu Mivata, I train up early client, it's Shemovita, Echla. Kamar Joba, Lagidzis, Alimita, Shiloba, Narebis. As a kid, Chalish to Stomar, made him for Georgia's Tremendous to Maria, Smogra, Tika Mahaldiani, Tika, Tress, Tramirab, made him for Georgia's Gadat Semastawart, Stomar, Lagidzis, Clemshi, Sammy Hash, and Chalish to Maria Roma. I'm not a piece. I'm going to go to the house. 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 Adrei, oh, that history is glad to get there. Chau tol, Lagidzis is glad to be there. At this time, we are going to see the Gamzir Zem. We are going to see the Lagidzis. We are going to see the Lagidzis. I said, I'm not sure what you're doing. I'm not sure what you're I'm going to go to the house. Albert Salian Bermaritz is from Lagidzis. Sclaps are Sarabuli Italian, Bevri Childo, Locos, and Natural, the Ecologura Supta, as Procent and the Ecologura Supta. I spot us or at Sahaus, Germania, she, Rotes Mitropanelagiz, Tajultovas, Berlin, she, Locos, Ragaz, Sapatio, Medrit, Olsek, Arki, Walkahol, Sasmist, Armorberg, Salian, Arkerita, a poker, Felizlia, Naho, Modestau, Brunde, Chanimas, the Cavagrizelot. Lagidzis კლუბთან დაკავშირებით კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ისტორია შემოგვჭირა, შეიძლება ასე ვთქვათ, როდესაც Lagidzis კლუბს ერთხელ გაუჩნდა ხანძარი და სახანძრო მანქანა არ მოვიდა დროზე ადრე, მისი ჩაქრობა მოახერხეს შიშველი ხელებით, არც მერტი და არც ნაკლები, ტიციან ტაბიძე, ოღონდ იეშვილი ცოდი შენეს ამბავი. მადლობა ვიცოდი და გურმადულობა ასეთი ინფორმაციით. აი სულ ესეთი ადამიანები სტუმრობდნენ ამ Lagidzis კლუბს და აქ იმართებოდა თქვა რაღაცა ლექს დაწერდა ვიღაცა ლექსის პრეზენტაცია აქ ხდებოდა და ყველაფერს უზიარებდნენ ერთმანეთს რაღაცა დიდ ერთი დიდი ოჯახივით იყო და იმედი მაქვს რომ ზუსტად ეს ადგილებიც ესეთივე პოპულარული გახდება როგორც ერთ დროს რუსთაველის გამზირზე მდებარე Lagidzis კლუბი. მოდით იქა ეხა თან მიირთვი და თან ვისაუბროთ შენზე რა ხდება ეხლა შენს თავს როგორც კარიერული ისე ეს პერიოდი ძალიან დაკავებული ვარ კარგია ეს შემოფედებითაც დაკავებული ადამიანი რაღაც ყოველთვის თან მე თუმეტეს შენ საყოველ საქმეს რო აკეთებ ხო ხო ანუ სიმღერის მხრივ დაკავებული არის კონცერტები ანუ So just our ship, we're married. But it's a really cool thing. I just want to say that we're professional. We're married. As a shan mirror monotiloba, project chiat blue tati. Hoysar is Sakartos, the Somkhetis project, Orimum Gerali, and Cartolum Gerda, Somahim Gerali,
არის ესე დუეტი შედგა მოკლედ. Тика, ეხლა შენ რახან ხარ Made in for Georgia სტუმარი. ჩვენი სტუმრები ყოველთვის ითავსებენ ჩემთან ერთად, რასაც ვაკეთებ. ეხლა შენ უნდა შეითავსო და ცოტა ხნით უნდა გადაიქცე ლაღიძის წყლების თანამშრომლად და უნდა მოემსახურე რომელიმე მაგიდას ხო ხარ ამის წესზე. კარგი კი. კარგი, მოდი ჯერ მოდი შეკვეთა ავიღოთ და მე მოემსახუროთ. Абатика, მე არ დაგეხმარები და ახლა ყოველთვის არ დამეხმარები, იმიტომ რომ მე უკვე ცოტა დამეხმარე რა. ცოტა დაგეხმარები, კაი. ანუ შეკვეთა დაიმახსოვ რა. კი, სამი ნაღების წყალი და ორი პიუმენი ქოთანში. პიუმენი ქოთანში, კი, ნამდვილად. აბა როგორ შეძლებ? თიკა თან მითხარი როგორი არის, ა? ინტერნეტ დაძაბული ვარ ახლა რო ხმასაც ვერ ვიღე. მოიხსენი, ნუ ხარ დაძაბული, ყველაფერი კარგად გამოგდის, ნუ გეშინია. ლაღიძის წყლებს ხშირად სტუმრობდა მსახიობი ეროსი მანჯგალაძე. მართლა? ის აი მას არ ეზარებოდა რიგში დგომა, არც იმას იმაშობოდა რომ რიგო შედიოდა და ყოველთვის მოუთმე, ან ძალიან მონდომებით და ძალიან თავდაბლური ჟესტი არის, რომ ესა რიგში იდგა და ყოველთვის ელოდებოდა იმდენად უყარდა ეს არაჩვეულებრივი ლაღიძის ლიმონათები. ყოფილ ხარ ოდესმე ესეთ ამპულაში? არა, არ ყოფილვარ არასდროს და რაღაცა მომწონს, იცი? ხო, ცოტა მგონი მაინც დაძაბული ხარ ხო გეში რაღაცა? კი, ანუ ცოტა კი. ერთხელ იქნება, ორჯერ იქნება, მესამედ უკვე შედარებით კი არა და უკვე კარგად გამაგდის. კი. ესე სახში ზოგადად აკეთებ ხოლმე საჭმელებს ან ეხმარები ოჯახის წევრებს სამზარეულოს საქმეებში. დრო თუ მაქვს, კი, ძალიან დიდი. და გიყვარს ეს პროცესი? აა, მიყვარს თქო ვერ გეტყვი, მაგრამ ხანდახან მინდება ხოლმე, იცი, ძალიან და ვაკეთებ რაღაცებს. საჭმლის კეთების პროცესში ხوار მღერი შემთხვევით, როგორც მომღერალი, ხა? კი, საჭმლის პროცესში მღერი. მოდი, აი, ეხა ექსპრომტად, რა სიმღერა მოუხდება ლაღიძის წყლებს. ორე ჩვენ სტუმარს ყველაფერი კარგად გამოსდის. ო ჩახტიკა, კარგად გამოგივიდა. როგორი წარმატებით ჩაიარა ხო ჩემმა დებიუტმა? და ოჩახ ძალიან წარმატებულად შეასრულა ეს დავალება. როგორ მოგეწონა, ხა? სიმღერა თალაღიძის წყლების ჩამოსვლა და ესე. რაღაცა კარგია, ძველი დრო გამახსენდა, ანუ ძველად რა იყო, ხო იცი რაღაც. და ყოველთვის მინდოდა მაგ დროში ცხოვრება და მე მგონი ავიღდი ასორი. ძალიან კაი როს ჩემი გადაცემით მოახერხე და ლაღიძის დიდი მადლობა შენ, შემოვამაზა ნანო. არაფერს, არაფერს. დიდი მადლობა პირიქით ჩვენ. თბილისი წარმოუდგენელია ფუნიკულიორის გარეშე და ანძის გარეშე, რუსთაველის გამზირი კი ლაღიძის წყლების გარეშე. ეს ისტორიული ხმაურია, ამიტომ დაუჯეროთ ისტორიას და კონსტავას ქუჩაზე მდებარე ლაღიძის წყლებს ვესტუმროთ. გავიხსენოთ ძველი დრო და დავკმაყოფილდეთ ახლით.